თავი მეჩვიდმეტე. Არ შესწირო უფალს შენს ღმერთს ისეთი ხარიან კრავი, რომელსაც ნაკლი აქვს, ან რაიმე ცუდი სჭირს, რადგან სისაძაგლია ეს უფლის შენი ღმერთისთვის, თუ შენს შორის, შენს ერთ-ერთ ქალაქში, რომელსაც გაძლევს უფალი შენი ღმერთი, ისეთი მამაკაციან დედაკაცი აღმოჩნდა, რომელიც ბოროტებას ჩადის უფლის შენი ღმერთის თვალში და არ ღვევს მის აღთქმას, წავა და ემსახურება სხვა ღმერთებს და თაყვანს სცემს მათ, ან მზეს, ან მთვარეს, ან მთელ ციურ მხედრობას, რაც მე არ მიბრძანებია, მოგივა ამბავი, მოისმენ, კარგად გამოიძიებ და აჰა, სრული სიმართლე აღმოჩნდება, მართლა მომხდარა ეს სისაძაგლე ისრაელში, მაშინ გაიყვანე ქალაქის კარიბჭესთან ის მამაკაციან დედაკაცი, რომელმაც ჩაიდინა ეს ბოროტება, ჩაქოლე და მოკვდეს. ორი მოწმის ან სამი მოწმის სიტყვის მიხედვით უნდა მოკვდეს მოსაკლავი. ერთი მოწმის სიტყვის მიხედვით არ უნდა მოკვდეს. პირველად მოწმე და ხელი უნდა იყოს მასზე მის მოსაკლავად და მერე მთელი ხალხის ხელი. აღმოფხვერი ბოროტება შენი წიაღიდან. თუ შენს ქალაქში ძნელი საქმე გაქვს განსასჯელად, სისხლისა და სისხლს შორის, მსჯავრსა და მსჯავრს შორის, წყლულსა და წყლულს შორის, სადავო საქმეები, ადექი და ადი იმ ადგილას, რომელსაც ამოირჩევს უფალი, შენი ღმერთი. მიდი ლევიან მღვდლებთან და მსაჯულთან, ვინც იმჟამად იქნება, დაეკითხე და გამოგიცხადებენ ისინი სასამართლო გადაწყვეტილებას. მოიქეცი იმ გადაწყვეტილებისამებრ, რასაც გამოგიცხადებენ იმ ადგილას, რომელიც ამოირჩია უფალმა და შეასრულე ყველაფერი, რასაც გასწავლიან. მოიქეცი იმ რჯულისამებრ, რასაც გასწავლიან და იმ სამართლისამებრ, რასაც გეტყვიან. ნურც მარჯვნივ გადაუხვევ და ნურც მარცხნივ იმ სიტყვიდან, რომელსაც გამოგიცხადებენ. კაცი, რომელიც გაკადნიერდება და არ გაუგონებს უფლის, შენი ღმერთის წინაშე მომსახურე მღვდელს ან მსაჯულს დაემოკვდეს და აღმოფხვრი ბოროტებას ისრაელიდან. გაიგონებს მთელი ხალხი, შეშინდება და აღარ გაკადნიერდება. როცა მიხვალ იმ ქვეყანაში, რომელსაც გაძლევს უფალი შენი ღმერთი, დაიმკვიდრებ მას, დასახლდები და იტყვი, დავისვამ მეფეს იმერებივით, ჩემს გარშემო რო არიანო, ის კაცი დაისვი მეფედ, რომელსაც უფალი, შენი ღმერთი ამოირჩევს, შენი ძმების წიაღიდან დაისვი მეფე, უფლება არ გაქვს უცხოელი დაისვა, რომელიც არ არის შენი მოწმე. ოღონდ არ გაიმრავლოს მეფემ ცხენები და არ დააბრუნოს ხალხი ეგვიპტეში ცხენების მოსამრავლებლად, რადგან გიბრძანათ უფალმა, აღარ დაბრუნდეთო ამ გზით. ნუ გაიმრავლებს ცოლებს, რომ არ გადაუხვიოს მისმა გულმა და მეტისმეტად არ გაიმრავლოს ვერცხლი და ოქრო. და როცა დაჯდება თავის სამეფო ტახტზე, წიგში ჩაიწეროს ეს მეორე რჯული ლევიანი მღვდლებისგან. ჰქონდეს თავისთან და იკითხოს მთელი სიცოცხლე, რათა ისწავლოს უფლის, თავისი ღმერთის შიში, იცავდეს ამ რჯულის ყოველ სიტყვას და ამ წესებს ასრულებდეს, რომ არ გაუდიდგულდეს თავის ძმებს და არ გადაუხვიოს მცნებას, არც მარჯვნივ და არც მარცხნივ, რათა დღეგრძელი იყოს თავის სამეფოში თვითონაც და მისი ძენიც ისრაელის წიაღში.